კეთილი სიტყვები ყოველთვის არ ნიშნავს კეთილ სულს. არც უსიტყვობაა უსულობის მანიშნებელი. შენი დუმილი, შენი ოქროა. ომი რომ მორჩება, ომის პირველს ვიმღერებ და ტყუიების ყელსაბამს გავიკეთებ. არ უნდა დამავიწყდეს, როგორი ფერი აქვს ადამიანთა ბოროტებას და როგორი ფერი აქვს სიმშვიდეს. ბოლო დროს სიმშვიდე წითელია და ღელავს. იმედები იმსხვრევიან უცნობ ადამიანებზე შექმნილი წარმოდგენებივით. მზე სულ უფრო მძაფრად ანთია. უკეთ რომ გამოჩნდეს ცოდვა ბრალში აბრიალებული დედამიწა. თვალების დახუჭვა ვერ ახშობს ყურებში ჩამდგარ ხმაურს. ზღვაზე არეკლილი მზესავით ისმის ყოველი თვალის არიდება. მე კი ვღეჭავ დაობებულ სიმშვიდეს და ვერცხლისფერი ლაყუჩები მეზრდება. დინების მიმართულებით ცურვაც ცურვა, მთავარია მიზნამდე მიხვიდე. მე წრეზე ვტრიალებ. გაზაფხულზე ხმელეთზე ამოვდივარ. სუნთქვას ვწყვეტ და შემოდგომამდე ვინარჩუნებ სიმწვანის ესთეტიკას. მთავარი მაინც ზამთრებია. რა მნიშვნელობა აქვს სულში ჩადგა თუ თვალებში? სარკეები არ ტყუიან. ყველა ამბავს შემოგიტრიალებენ ნამდვილს, გაპრიალებულს. მთავარია მზე რა არ გეტკინოს. როცა ვიღლები, თვალებს ვხუჭავ და პურის ყანებს ვისიზმრებ. მე რომ ზღვები დამისიზმრებენ, ვუამბობ. როგორი ფერი აქვს თავთუხებს, როგორი ფერი აქვს ომს. გავუმხელ რომ ბოლო დროს სიმშვიდე წითელია და ღელავს.